ფარნავაზ მეფის გამზირზე გუდვილის წინ აკა დეველოპმენტის კომპლექსში უნდა გაჩვენოთ სამსაძინებლიანი ბინა, რომლის ფართიც არის 124 კვადრატული მეტრი. ამ შემთხვევაში კორპუსში შემოსასვლელი ჰოლით ვიწყებთ, იმიტომ რომ შეხედეთ როგორი ლამაზია. აქედან გავდივართ ლიფტებთან, გვაქვს ორი ჩქაროსნული ლიფტი, უკანა ეზოში გასასვლელი, სადაც გვაქვს პარკი, აქ კი გვაქვს კიბეები. შემოვდივართ ბინაში. ეს არის სამზარეულო სივრცე, როგორც უკვე მიხვდით. აქ გვაქვს კუთხე, ძალიან ლამაზად მოწყობილი, სადაც უნდა მოთავსდეს სასადილო მაგიდა თავისი სკამებით, მისაღები, TV ზონა, რომელიც საკმაოდ გამორჩეულად გამოიყურება. პირველი საძინებელი ოთახი, აივანზე გასასვლელი, ასევე გავდივართ საძინებლიდანაც. მეორე საძინებელი გვაქვს აქეთ მხარეს, რომელსაც ასევე აქვს პირველადი განათება და გავდივართ აივანზე. გადავიდეთ შემდგომ საძინებელ ოთახზე, რომელიც შეიძლება გამოიყენოთ როგორც კაბინეტი, ასევე საკმაოდ მოზრდილია და ძალიან ლამაზად გამოიყურება. ასეთი სველი წერტილი გვაქვს. ეს არის აივანი, რომლის ფართიც მიახლოებით 13 კვადრატია და იყურება კომპლექსის შიდა ეზოში. თუ დაგაინტერესებთ ჩემ მოთავაზებამ, აუცილებლად დამიკავშირდით მოცემულ ნომერზე და არ დაგავიწყდეთ გვერდის გამოწერა.